გამარჯობა. ორნიკებ, გამარჯობათ. მოგესალმებით და პირველი შეკითხვა ესეთია, ზოგადად როგორ შეაფასებდით პრემიერის ამ ინიციატივას? ინიციატივა დღეს გახდა ჩემთვისაც ცნობილი და საკმაოდ გავოცდი, ანუ პოზიტიურად გავოცდი, იმიტომ რომ ეს პრინციპში არ ეხება მხოლოდ ქარს, ანუ იგივე პრინციპით შესაძლებელია მომავალში გაკეთდეს ის ელექტროსადგურები, ეგრეთ წოდებული თანადაფინანსებით, რომ მოქალაქებმაც მიიღონ მონაწილეობა და ასევე ჰიდროელექტროსადგურებიც. ანუ რაზეც ისაუბრა პრემიერმა ყოველშემთხვევაში მე ასე მესმის, რომ ენერგეტიკა გამოდის რაღაცა თქვა კონკრეტული ადამიანების თქვა ბიზნეს ინტერესებიდან და ბიზნეს სფეროდან და შესაძლებელია გახდეს ჩვენი, ანუ მოქალაქეების, ჩვენ მოქალაქებიც გავხდეთ ინვესტორები. როგორ ფიქრობ, რეალურია ეს ყველაფერი? რეალურად შეიძლება ეს მივიღოთ? კი, და საკმაოდ მისასალმებელია ეს ინიციატივა, ძალიან გამიხარდა მე პირადად მე დონ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ანუ როგორ ხდება ხომ დღემდე ენერგო პროექტების განხორციელება, რამოდენიმე მილიონი ჯდება ამ პროექტის განხორციელება, ვიცით რომ პროექტის შედგენა, დამუშავებას სპეციალისტები ჭირდება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რიგითი მოქალაქის დონეზე, რომელსაც თუნდაც აქვს რაღაცა თანხა და ინვესტიციის განხორციელება უნდა ხომ, ამ მიმართულებით არის შეუძლებელი. დათარიგი, არის თუ არა ეს საკმარისი სტიმული იმისთვის, რომ თქვათ ბუნებრივი ენერგიის გამოყენების კულტურა გაუმჯობესდეს ზოგადად ქვეყანაში? კი, აუცილებლად, და ამას არა მარტო უნდა ედგას უკან ეკონომიკური ფაქტორი, რაც ახლა მაგ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტარიფი განსაზღვრული არის ქარის ელექტროსადგურის და ანუ კონკრეტულად ის ვინც ჩადებს რაღაც თანხას და იყიდის ამ აქციას, წლების განმავლობაში ექნება უზრუნველყოფილი და ასე თქვა გარანტირებული შემოსავალი, ამ გარანტიას იძლევა სახელმწიფო. მაგრამ გარდა ამისა, ხომ არ უნდა დაგოვიწყდეს ის, რომ ასეთი პროექტები არის ქვეყნის ეკოლოგიისთვის და გარემოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ჩვენი თქვა სოციალური პასუხისგებლობაც არის, რომ მსგავს პროექტებში ასე თქვა თანხა დავაბანდოთ. გარდა იმისა, რომ თქვა მოგება მივიღოთ, არამედ გაუფრთხილდეთ ბუნებასაც და ხელი შეუწყოთ ჩვენს ქვეყანაში განახლებადი ენერგიების განვითარებას. როგორც ვიცით, მზის ენერგია ჩენი სადგური მოცულობით გაიზარდა რა ეტაპზე ხარ ახლა და როგორ გეგმავ განვითარებას ეს? კიდე უფრო გაზრდას. თუ ეს გითხარი და დავა. ეს ჩვენ რო ვისაუბრეთ, 2.4 კილოვატიანი სადგური მქონდა, ეხლა უკვე 4.8 კილოვატიანი არის. ამ ანუ დღეს უკვე ისეთი მდგომარეობა მაქვს, რა თუ ჩემ მოთხოვნილებას ვაკმაყოფილებ ქსელსაც იქითკენ ვაწვდი და ანუ დადებით ნაშში ვარ. ახლა მუშაობ იმ საკითხზე, რომ როგორ შევძლო, რომ ჩემ სახურავზე გამომუშავებული ელექტროენერგია მივაწოდო რომელიღაცა სხვა მესამე პირს, მაგალითად თბილისში, ან თუნდაც ბათუმში და საქართველოს რომელიღაც სხვა წერტილში. ეს საკანონმდებლო დონეზე შესაძლებელია, თუმცა ამას სჭირდება დამუშავება. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ესეთი რაღაც, რომ ადამიანს, ვისაც აქ საქართველოს მოქალაქეს აქ სახურავი, ამ შემთხვევაში ვსაუბრობ მზის ენერგიის გამოყენებაზე, ხომ? შეუძლია თავის სახურავზე დააყენოს, ანუ ინვესტიცია განახორციელოს თავის სახურავზე და თავის სახურავზე დაყენებული სადგურით გამომუშავებული ელექტროენერგია გაიდოს ან ჩათვლა გააკეთოს თბილისში ან საქართველოს ნებისმიერ სხვა წერტილში. რამდენად უსაფრთხოა ეს მოსახლეობისთვის, თქვათ, იგივე სახურავზე დამონტაჟებული ეს თანადგარები? არის საფრთხეს ჯამთელობის ხალხისთვის. მზის ელექტროენერგიის ან მზის პანელების შემთხვევაში აბსოლუტურად უსაფრთხოა, რა თქმა უნდა, ხა ტექნიკური პარამეტრები უნდა იქნეს დაცული, ამას აქვს თავისი დამონტაჟების, ამას ხა ჩაუღმავდები. ქარის შემთხვევაში შეიძლება ვიღაცა ცოტა შეაწუხოს, ასე ვთქვათ, ქარის ტურბინის ხმა და ასე შემდეგ. ამაზე ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, ხომ, ჩემ ქარსაც, ქარის ტურბინასაც აქ ხო ხმა. თუმცა მზის ელექტროსადგურის შემთხვევაში ხომ აბსოლუტურად უსაფრთხო არის, ხმა არ აქვს არაფერი, თავისთვის წყნარად გამოიმუშავებს ელექტროენერგიას. ჩემი მზის სადგური მაგალითად შემიძლია გითხრათ 4.8 კილოვატიანი სადგური დღის განმავლობაში, დიახ, აი ახლა მზიანი დღის განმავლობაში გუშინ ქონდა ძალიან კარგი მზე თბილისში, 30 კილოვატი გამოიმუშავა
ამ 30 კილოვატიდან მე დაახლოებით 10 კილოვატი მოიხმარე. დანარჩენი 20 კილოვატი მე ქსელში ჩაუშ. ხომ? ეს 20 კილოვატი იგივე წარმატებით ხომ შემიძლია და ამაზე მუშაობ ხომ? გადაუცე სხვა მომხმარებელს. ძალიან საინტერესო იქნება რომ თქვა რამოდენიმე წელიწადში თორნიკემ თქვა ნახევარი თბილისი მოამარაგოს ელექტროენერგიით და ძალიან აქ შემზე არ არის ხო ხდებით საუბარი. აქ არის არის ბევრი თორნიკესნაირი უნდა იყოს რომ ერთიანად შეიქმნას ქსელი და სისტემა. და ანუ დაუბრუნდა ასე თქვა პრემიერის ინიციატივას ხომ? ჩვენ ვიცით სხვადასხვანაირი მოდელები, ეგრეთ წოდებული краудფანდინგი ხომ? ასე შემდეგ თუ დაუშვათ თავრობა ხომ ან ენერგეტიკის განვითარების ფონდი ან ენერგეტიკის სამინისტრო გამოიტანს მსგავს პროექტს ხომ ასე თქვათ краудფანდინგისთვის და იტყვის რომ აი მოდით მე ვაკეთებ ამა და ამ ადგილას ზის ელექტროსადგურს ან ქარის ელექტროსადგურს ან შეიძლება ეს იყოს ჰიდრო და თქვენ საქართველოს მოქალაქეებმა დააბანდეთ თანხა ხომ და ამის ის რომ ასე ვთქვათ შესყიდვა 100%-იანი გარანტირებული იქნება, ამაზე ვიღებთ მე პასუხისგებლობას. საკმაოდ მომგებიანი ბიზნესიც გამოა პრინციპში იმის გარდა რომ თქვა ენერგიით მოამარაგებს. ძალიან საინტერესო თემაა, მე წარმატებები მინდა თორნიკე გისურვოთ და კიდევ ერთხელ აღვნიშნო რომ ამდენ მისაბაძი მოქალაქეა თორნიკე დარჯანია აი ამ კუთხით და ენერგოეფექტურობის შიმის წვლილი არის. დიდი მადლობა თორნიკე. იმედია რომ ბევრი მიბაძავს და ჩვენ გვექნება მართლა გამართული ქსელი, რაც თორნიკე მახსენებს. იო მართლა მისასალმებელია და მე მინდა რომ ძალიან ბევრი ადამიანმა აიტაცოს და ჩვენვე უნდა დავაბანდოთ, ანუ ჩავდოთ თანხა ჩვენს ენერგო უსაფრთხოებაში და ჩვენი ენერგეტიკის გამოყენების. ურმესი მადლობა, ტექნიკე ჩარტვისთვის, საინტერესო თემა იყო ნამდვილად.